აი მე მინდა გაჩვენოთ თქვენ, მე მოვედი ასე, მე მინდა ჩემი მშობლიური ქალაქის, მშობლიური ტელევიზიიდან ვაჩვენო, ეს რა არის. ეს არის ჯერ ფერები ალბათ ყველას ეცნობა, ვის აგონებს, რას აგონებს. ეს არის სოროსულ ლიბერასტული ძალების მიერ დაწერილი შედგენილი ინსტრუქცია თუ როგორ უნდა იმუშაოს პარლამენტარმა, ეს არ არის ჩემი მოგონილი, აი აქა პირდაპირ შეუძლიათ აჩვენონ, პარლამენტარის სახელმძღვანელოა. აი ეს არის პარლამენტარის სახელმძღვანელო, არის გაწერილი. დამიდოთ ან გადავაკეთოთ. რა თქმა უნდა, აი გაწერილი არის, იწყება ეგრეთ წოდებული თანასწორობით, გენდერული მცნების იდენტობით, რაღაც ბოდვებით, ავადმყოფობით, შემდეგ აი ეს LGBT, რა ვიცი, ჰალსტუხით, როდესაც იკრიბებიან, ვალდებული არის პარლამენტარი იქ იაროს და აი ამ ფეიჯებით. საქართველო იმართება აი ამ გაუკუღმართებული ეს კონკრეტულად საქართველოსთვის არის ეს არის საქართველოს პარლამენტარის სახელმძღვანელო, რომელიც რა თქმა უნდა ჩვენ ვართ დაპყრობილი ქვეყანა. აი რა წერია მაინტერესებს. მდგრადი განვითარების მიზნები, ლამაზად არის შეფუთული ყველაფერი. პარლამენტები და მდგრადი განვითარების მიზნები. შეგიძლიათ ეს დაგიტოვოთ, შეგიძლიათ ნახოთ, აი აქ პირებიც არიან და აი ამ კანონპროექტებით ამის ბრალი იყო სიმართლე გითხრათ, როდესაც 2012 წელს, როდესაც ჩვენ სისხლი ჩავაქციეთ, რომ ნაციონალური ფაშისტური და ანტიეროვნული რეჟიმი გაგვენადგურებია და მოგვეყვანა ხელისუფლებაში ნორმალური ძალა, როდესაც ისინი შეიკრიბნენ, პირველი რაც მიიღეს, მე უკაცრავად ქუთაისთან და მაგრამ ესა ფაქტი არის, პირველი იმაზე კი არ დაიწყეს საუბარი თუ სოფელს როგორ უჭირს, ემიგრანტებს როგორ უჭირთ და საერთოდ ქვეყანაში რა ხდება, დაიწყეს ბუსუსებიანი პრეზერვატივებით, იმიტომ რომ რა ინსტრუქციაც აქვთ, იმ ინსტრუქციით მოქმედებენ და ესენი არიან ნაძირლები. კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, 150-ვე პარლამენტარი, რომელმაც ჩრდილო კორეული ერცუნოვნებით პატრიარქს დაუპირისპირდა და ხმა მისცა ანტიდისკრიმინაციულ კანონს, მათი წინაპრები საფლავში გადაბრუნდებიან, არც ერთი კაცები არ არიან და არც ერთი ქალები არ არიან. მე მიმიფურთხები ამ ადამიანებისთვის. აი ეს არის რეალობა, ეს არის დაპყრობილი ქვეყნის ინსტრუქცია. ბატონო ერმილე, როგორ ფიქრობთ, პარლამენტში შეძლ პარლამენტარებს აი ამ სახელმძღვანელოებს თუ დაურიგებენ და თქვენ მოხვდით მათ შორის, როგორ იქნება თქვენი რეაქცია, ან როგორ მომიტანს უკაცრავად, მათ თავზე გადავახე, ვინც ამას რამდენად?